მეორე ტაიმის ნახევარი გავდა 3-3 კლუბო აღებული. მე თქო ესეც მართალი არ ვაქვს აღებული, მაგრამ ნუ აგებ. დიქსონი. აი, აი ეს. ბრავო, ფინალე პასი და ვიქტორ სამიგიძე. ეს გინდოდა დადებითი რაღაც ფსიქოლოგიური მუხტი და იქნება ცოტა ჩვენებიც და დაუჭიროთ ეს ის მუხტი. კარგად გაიჭრა ძალიან სამიგიძე. ურადები გაწოს. აკურებელი ცოტა აქტიურდეს. უჩევიჩი შერმადინი. ჩაბიდო უჩევიჩმა. უფრო ხელები უნდა აწიო, როდესაც უჩევიჩი დიდგან წინ უფრო აქტიური უნდა იყოს. დიქსონი 50-57 ვაგებს ამ კლუბას. ნახოთ მაიკლ ჯუნიორ დიქსონი რას მოიფიქრებს. გაჩერდა შემოურბინა სამწამიას ყუთი გუდა აი პირველად გავიდა სამიანის ჩავარდა. ბრავო გუდა 50-50. ოჩა ძალიან დროული საფულია და გარკვეულ არ არის საჭირო და ჯარიმა ჯარიმა პლუს 1. პლუს 1. ბრავო სანაცეს. აი ესე თამამა წავიდა ბოლომდე. დაცვაშიც კარგი იყო და შემდეგ შეტევაშიც პლუს 1 ძალიან გწირდებოდა. მიიღო კალათ მაესმუთი ძალიან კარგი სონზე მიწებებული. Strafat. თვითონ შევიდა პასი. ბრავო. 68-67. ბრავო. ფაჩულია. შეგიძლია დაზა, შეგიძლია მიაწვე. უჩევიჩი მის აია და უკეთა ბრავო ბრავო ჯარიმა ეს არის სათაფაჩული ნაკრების კაპიტანი რა მომენტში შეუსრულა უჩევიჩი აი ეს არის სათაფაჩულია ეს არის გამოცდილება და უმაღლესი კლასი რა მოძრაობა და უჩევიჩი და ბონუს ჯარიმა სათაფაჩულიას არის ეს საჯარიმო 70 იჩემი უჩევიჩი ყურადღები ზაზა ყურადღები და ფხილად ფილად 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 კარგია ზაზა ბრავო და მიცა მიცა მაინც მიცა და ზაზაფაჩულია ტოვებს მოედანს აი ეს არის ძალიან ცუდი აი ზაზაფაჩულია გავარდა სამწუხაროდ ხუთი პერსონალური ფოლის გამო თითქოს რა კარგა დაიწვა თავი ნაკრების კაპიტანმა ბრავო ზაზა ბრავო ბრავო ზაზა არ უნდა გასულიყო მაინც აი ხელი და სროლ არ არის. არო დიქსონი და ჩატო! ჩატო ბრავო! და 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 74 74 დიქსონი ეს აგება დესროლა. ვერ ჩატო სამწუხარო ვერ ჩატო და დაუმარცხდით 74 74 ძალიან სამწუხარო მარცხი